საგამოცდო პროცესში აბიტურიენტი მსჯავრდებულები ჩაერთნენ. წელს ერთიან ეროვნულ გამოცდებს 36 ბრალდებული მსჯავრდებული აბარებს. იუსტიციის სამინისტროსა და სპეციალური პენიტენციური სამსახურის მხარდაჭერით პენიტენციურ დაწესებულებებში უზრუნველყოფილია როგორც საგანმანათლებლო რესურსებზე წვდომა, ასევე ტექნიკური საშუალებები. მთელი ჩემი ცხოვრების, ოცნების რეალიზაციის საშუალება არის დღევანდელი დღე და მიუხედავად იმისა, რომ ეს არის გამოცდა ბორკილებით, ასე ვთქვათ, მაინც ძალიან ბედნიერი ვარ. ვაბარებ თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში. დიდ მადლობას ვუხდი პენიტენციურ სამსახურს იმისათვის, რომ მომცეს ეს უნიკალური საშუალება ვიგრძნო, რომ არასოდეს არ არის გვიან ახლიდან დაიწყო ღირსეული ცხოვრება. გადავწყვიტე ბიზნეს ადმინისტრირებაზე ჩაბარება. საკმაოდ დიდი ხანი ვემზადებოდი. რავი, ვაპირებ, რომ ჩავაბარო და გარეთ ესე რაღაცით დაკავებული ვიყო სამსახურით. პენიტენციურ სისტემაში განთავსებულ ბრალდებულ მსჯავრდებულებს აქვთ შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღონ ეროვნულ გამოცდებში და დაწესებულებაში ყოფნის პერიოდში მიიღონ უმაღლესი განათლება.